ხელდახელ კარგად გაჭრა ვაშილობჟანიძემ ძალიან ხაზი მიყოლა უნდა თუმცა კარგი ბოჭვაც გაუკეთა ძალი ხელით გაგზელება რა თქმა უნდა ლაშახმალაძე და ფეხით გადაიტანა სწორიც არის არავინ არ არის იქ წინ და უი მე ვარ იმ გამოცადა და და სიტუაციას მან გააგზავნა შეტევა შემდეგ ყველაფერ ამას ყველაზე ასაკოვანი და გამოცდილა ახალ ხანამდე მეტრი წინ წაწვა მაგრამ ფარი მამუკაშვილმა როგორი საოცარი გადაცემა გააკეთა საოცარი ჯაფარიძე ჯაფარიძის პირველი ლელო ლუკა ჯაფარიძის პირველი ლელო ნაკრებს თუ გაიმაგრეთ თქვენ ორგანიზმს ამიჯერით აი ეს კი გარღვევა ლუკა ჯაფარიძის ჩემი გადასახედიდან ეს ბიჭი ბოლო წელიწად ნახევარში ძალიან საინტერესო გახდა. გაცდა ერთს, მეორეს, მესამეს გამჭერებელი კაცშვილი არ იყო და მე ორ კაციან კონტაქტში და ალელო. ჯებმა და აბუცაძე ეცდება რომ ფურთი შეინარჩუნოს და გააჭრა კიდევაც კარგად ხაზი. კარგად მიყვება ძალიან კარგი გადაცემა ვასილ ლობჟანიძეს მისცეს ფურთი და მე მგონი ლელოთი დასრულდება ეს შეტევა ყოჩახ ბიჭებს. ძალიან კარგი და ლამაზი ლელო. სხვა კუტი არ გაპატიებს. პირველ რიგში ამას უნდა დაუკვირდეთ და რა შეიძლება ამას რა ლელოც იქნება ხა რამოდენიმე მეტრის მოგება ეხლა უკვე ცენტრალურ ზონაში გადაიტანეს თამაში და აქ წინ კი ბატონო გადასარები და ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა ჩუსკიძემ ტაბუცაძეზე წინვალე გადაცემა იყო აკეთა აქეთ და მეკრემ შეცვალეს მიმართულება და ცარელ ადგილიც დავიჭერეთ და გაუტანეთ ლევე ყველა საინტერესო ის იყო რომ გააკეთა ბუცაძეზე იქით კიდე იქცევა იქვე შეუტიეთ ვასკალობჟანიძე თავზე ადგას რაქს ასი გაუტანა. აი აქ დასრულდა ყველაფერი. ძალიან კარგი ლელოც. დასრულდა ყველაფერი და დიდი ეჭვი. მაგრამ ამბობს ძალიან ცუდად იყო დაუვარდა და გამოიყენეს ჩვენებმა. შეიძლება კიდევ ცოტა ზედმეც თამამის. დატოვებას ვაშკოდობჟანიძემ უკვე და ისევ რა მაგარი პასი გააკეთა ეხა შალვა მამუკაშვილმა და თორნიკე ჯალაღონია მე რამდენად წრიალდება ეს შუალედი მოძებნა სადაც ძალიან კარგი პასი გააკეთა შალვამ და ნუ მე ხა დარჩენილი მოთამაშე შემოსაც წინ არაფერი აქვს თითქმის არაფერი აღარ მე გადასცა ტაბუცაძეს ტაბუცაძემ თავისთავად ვასკალობჟანიძეს მისაპასე რომელმაც გაარღვია ხაზი და სავარაუდოდ ლელო იქნება ასეც ხდება ვასკალობჟანიძის დუბლის ავტორები კი დღეს არაერთი ომეგა 3-ფერი ოჯახის ჯანმრთელობისთვის 1854 წლიდან ეს აჰა ეს ჩემ გავთქვა ძალიან ფიცეს, მაგრამ არ უკვე შეიძლება მოახერხეს მისი გაჭერება. აქ ეპიცენტრი დაატრიალეს ჩვენი მან და შემდეგი დღის არ დასრულდება, ეს არის ყველაზე საინტერესო, შეიძლება კადრი რო ამოძრავდეს, უკვე შეგდით ვიყოთ. არა ბატონო, მე ძალიან ბევრი მომიტობე. აი ეხლა კი გვეძლევა შანსი ფორთის დადების და 1055. რაგბი ტივის სპონსორია D3 ტეიპები ახალი ზელანდიიდან. ბატონო, ძალიან კარგად თამაში დღესან მოთა შემოვიდა მოედანზე. მოვიგე ტელეფონი და უტევ ჯერჯერობით ჩვენ ახევარზე ვარ. ჯერჯერობა შეა მოაკრა ფუფის გატანა. წინვალე იყო, მოდებაზე შემოვიდა და პირდაპირ ლელოს შევიდა ბურთის დასადებად. სპონსორია მიოლერი ნომერი პირველი ნორვეგიული ომეგა 3-მთელი ოჯახის ჯანმრთელობისთვის 1854 წლიდან. და ნორვეგიული კარგი იქნება, აი კაი. მოიგო გიორგი ჯავახიამ ეს ბურთი და ვაწვებით. მე მგონი აქ ჩვენი გამჩერებელი ლეგალურად არავინ არ არის. არა, გავგაჩერე შეიძლება. გიორგი ჭოიძე არის ბურთთან მას უჭირავს ხელში და სავარაუდოდ დალელოვებს კიდევაც, ასე ხდება. გიო ჭოიძის ლელო დღევანდელ მატჩში და ეს უკვე 67 დახანში მოიგო ბურთი. არა, ლელოს ავტორი ნამდვილად გიორგი ჭოიძე იყო. ლელოს აღზრდილი მოთამაშე. კარო ჯალაღონია თქო მაგრამ ოი აჰა აი ჩემი დინა წარმოებას გამართა და დასრულებული 72 უკვე მომატებული ციფრი ალბათ არა 72 დათი გახდა We'll be right back.
ეს ასეც არის. Da, Tabuțadze, îți povă simțe de șeuti, amă Ugdomburgi, îți samțeldadze, Ramkhelo Pasia, Gargi, Ierimili! Fantastica! Tabuțadze, am... Ce liga dațe, mă da, cam o câte ulte helzga acolo, în iașul mă, Leloske, Burti, șuenieri, momenti, o, ise da... Pe pe rabi, dar ar sau fitona, urba, ta ara... Ara, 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 dar în iașul mă. Lelo, rațcuna. În iașul mă, nu acto! Tu abjandazis Leo ახალგაზრდა ინია 2-2-ზე იყო აქ მეტობაზე ლაპარაკერარი ამიტომ შიგი მოძრავა ერთს გაცდა ხელი გაითავისუფლა ამოარო და დედონ დაამხა გამოაქვს ბურთი შეატურა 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 გადაწიკა ჯაო გაჯაო უნდა დაშენო ჩათვალო პირდა აი აი აქ აი აქ შენელება იქნება ძალიან კარგი რომ ყველაფერი დავინახოთ ბურთი აქვს Aba, Evsa Deva Davici, Sami Suis, Anu Atkins, Janus Vecmias, respectivul italienii, da? Ești, iar lui se pare bota! Davici din ea și Lita, te du absentate! Eto! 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 Rătcuva unda, David Iniașuli adgăză ecteva, magram arășem coșit, smecșia, da! Ara, nu, aru, ucida, șeileva, tito, gaga, nu, spela, beri! Davida, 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 Davida! Răsakete, Davida! Zotadarcia! Vicemă, Zotadarcia! Ezari Jarima, Ezari Jarima, rătcuva unda, otia! Ara, Gerara, Zotagata, idolelo, magram ikneva, ulimic, zrăbstrom ikne! Tito, șeu, zrăb, David Iniașuli, benefisia! Ai ეს იყო საჭირო. Ნაკურთი მოხს ნაჰაელში უკაცრავად, ახლა კიდე იუც მომენტი მიდგას გოლი და თვითონ ვე! Ანა! Თედო! Თედო! Თედო დუბლი! დავით ლინიაშვილის ასისტი. Მოსული გულშემატკივარი. Აი, ცდილობს, ცდილობს პირველი ხაზი, აი ეს პირველი ბიცკი მოიგოს. უპირატესობა არის. გამო აბჟანდაძე, ლინიაშვილი, ძელი პასი. ეკარი! ნოტებაძე, და პირველი ნელო. Ეგარი ნინიაშვილის გუგრძე სწორი ახელა პასი იყო თაფლაძე შერბოდა წინ ამანაც მიიზიდა მეტესობა გადაუდა ოჯანიძე მოდებაძეს თუ აიგებს აიგო შევიდა ორკაცმა მოდებაძეს ნიკოლა უნდა ამ მომენტში არის ნიკოლა არის ნიკოლა თვითონ წავიდა და აგნია წავიდა მეტესობა და მეფერი გაიტანა მელო გაიტანა Baiți, chiar nu ești așa. O, grau, ok, nu ești așa. Da, ești așa. Sarkmeli, dar nu ești așa. Ceresc, o gorcrianu, da, gada, ucita, lobjanze, mode, Ჩვენიერი. დაუდათო. დაალაგდა მე მგონი ყველაფერი. ჩვენიერი შეტევა იყო, ყველა ჩართული იყო, აბსოლუტურად ყველა ჩართული. რომა იყო. მოლი. მოლი. კარგი მოლი. ლავრად მიიწევს წინ. არის გამჯერებელი, არ ვიცი ვინ არის, არავინ არ არის. ლელო. Da, Bokoka! Bokoka șeteva Tabuțadze! Da, Erța e! Pasi, pasi și Eulie! Gazia, Erti da Mkhmari Akide! Genieri! Erta Ichira! Vigața bunda a igot! Saginaze, Saginaze, Amodga! Elit Moishora, Erti Ori, Amo Agdor! Todua! Ezepsirce, da uturda pehi! Cein Arjuna Burti, Marjuna Ptisken Tavedi! Agia, Kolo! Iniashvili, Gasora, Pasi, Gazia, Tabuțadze! Tabuțadze! Jignit pasi Gorgazis dublu. Tasu, ce mașu epilo, ce va burti uco. Ftebze da ftebidan. Tavida Shalo, amu ago burti Gorgaze, gachra khazi da tavida Morigrelos ken abzandaze. Gverdi tqavs, magra titove gaagzela, ari qo eset trudi gadaqvetileba. Papize.
შეუტია პაპიძე ორი კაცი გაგვერდით მაგრამ პაპიძეს არავინ ეცა მაგისტრია ნამდვილად Cari cazii tot pasi urupta, tu ra... Ara, gărti tu pa tot aia, pentru a gauda ecna, pasi armii o ubralor, pito nu e țavida. Abjanda zeta, mamu, aici au staus, magram, magram, ragața, cargim goni, iar omul namohtes. Amașor, ocleze, abjanda zeta, mamu, tauza! Ești job da im lelos! Gotuaz da upasta iz akrobatuli nartoni, rodezaz kinagam kiseri da karga, magram ak lelo. Lelo, gendoni az meoriatu, mesa mezuta gaitu. Zustat ikibe kombinatzen, tormet zamet igebs, amere una garis koni matazanot. Garis ez da abjandatzen, da una jatzalian kargar gada kitea patara da. Ez katpertiz ta, patasops. Iz ptaz, adatz alek katpertiz, tamasops, iz gakliat, ez abamizat. Zlaparakot da, egari! Egari! Ivot sau coelas. Ai me, pe engen naționale, nici ei. Ezrai, Ezrau nate. Dime, Ivot sau coelas. Nu știu, n-ar trebui să fie, pe nici nu trebuie.